იცოცხლიდან ება მიეცი იცოცხლს. ამ სახელწოდების ფლეშმობი მიეძღვნა შიწთამბრძოლის საერთაშორისო დღეს მეორე საჯარო სკოლაში. ფლეშმობში მონაწილე ბავშვებმა ფართო საზოგადოებას თეატრალიზებულად კიდევ ერთხელ დაანახეს აივ ინფექციის საშიშროება და თანატოლები დაავადებაზე მეტად ინფორმირებულები გახადეს. ხონიზება, რომელიც სკოლის ეზოში ჩატარდა, სკოლის თვითმართველობის ორგანიზებით შედგა და მასში მონაწილეობა უფროს კლასელებმა მიიღეს. დღეს სკოლაში ჩატარდა ფლეშმობი სახელწოდებით „იცოცხლიდან ება მიეცი იცოცხლს“. ფლეშმობი მთლიანად ეძღვნებოდა შიდსა და შიდსის პრევენციას საზოგადოებაში. ყველანაირად ვეცადეთ, რომ ამ ფლეშმობით სკოლის მოსწავლეობამდე და ზოგადად საზოგადოებამდე მიგვეტანა ის იდეა, რომელიც იდო ამ წარმოდგენაში, რომ საზოგადოება უნდა იყოს თითოეული ინფიცირებულის მიმართ ტოლერანტი. ჩვენი ღონისძიება მიეძღვნა დაინფიცირებულ ადამიანებს და ჩვენ გამოვხატეთ ჩვენი მხარდაჭერა მათ მიმართ, გამოვხატეთ, რომ უნდა ვიყოთ ტოლერანტულები, რომ მივიღოთ მათი განსხვავებული ცხოვრება და ჩვენთან ერთად ისინიც წარმოადგენენ სრულფასოვან საზოგადოებას და ეს გვინდოდა გვეჩვენებინა მაყურებლისთვის. იმპროვიზირებული წარმოდგენა დაახლოებით 9:30 საათი გაგრძელდა. სკოლის თვითმმართველობა კულტურულ და შემეცნებით ღონისძიებებში აქტიურ მონაწილეობას მომავალშიც აპირებს.